ბაზა, მეორე მოწინავე ბაზა, რომელიც გადმოწია ჩვენ ტერიტორიაზე, აი ამ ტერიტორიაზე. პირდაპირ მოწინააღმდეგის მოწინააღმდეგის ძალები არის. ესე იგი, მას შემდეგ რაც ლაზარევის კომატი კარგია, კარგი, კარგი. გაიჩნდა, გაიჩნდა. უნდა გაიჩნდა. ეს იყო ორკვირიანი ტაქტიკური სწავლება, საველე სწავლება, სადაც პირადად შემადგენლობას უნდა შეესწავლა პრაქტიკულად ჩასაფრება რეიდი და შეტევა ასეულის დონის. პირადად შემადგენლობამ ასევე აითვისა ტყეში გადაადგილების ხერხები ტაქტიკურად. დღევანდელი სწავლება იყო კომბინირებული სწავლება ასეულის დონის შემადგენლობით, რომელიც გულისხმობდა ორი სამხედრო ოპერაციის ჩატარებას ერთდროულად. ეს იყო ჩასაფრების მოწყობა და ეს იყო რეიდის განხორციელება მოწინააღმდეგის 20 სეულზე. სწავლება ჩატარდა წარმატებით, ორი ოპერაცია წარმატებით განხორციელდა. ყველა საკუთარ მოქვედანაყოფმა, ყველა ჯარისკაცმა წარმატებით გაართვა თავი ამ ოპერაციას, ყველა იყო მოტივირებულად და საბოლოო ჯამში შედეგიც მივიღეთ კარგი.